პატიმარი, რომელიც ციხის ნაცვლად საავადმყოფოში მოხვდა, ემზარ გოგოლაძე პატრულ საჩხერიდან ჭიათურაში გადაჰყავდა, რა დროსაც ავარია მოხდა. ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად ემზარ გოგოლაძემ მძიმედ დაშავდა, ახლა ის რეანიმაციულ განყოფილებაშია გადაყვანილი. თავად პოლიციის თანამშრომლების ჯანმრთელობის მდგომარეობაზე კი ინფორმაცია არ ვრცელდება. ადგილობრივები პირად საუბრებში ხვებიან, რომ ემზარ გოგოლაძესა და კიდევ ორ პირს საჩხერის რაიონულმა სასამართლომ 15-დღიანი პატიმრობა პრეზიდენტის შეგინების გამო მიუსაჯა. პაციენტი გადაადგილდებოდა პატრულის მანქანით, მოხდა ავტოსაგზაო შემთხვევა და მიიღო ტრავმა. შემოყვანილი იქნა მძიმე მდგომარეობაში, დაესვა დიაგნოზი ქალატვინის დახურული ტრავმა, თავის ტვინის შეღრევა, ხერხემლის დახურული ტრავმა, ზურგის ტვინის დაჟეჟილობა, კუნკერტის და მუცლის ღრუს დახურული ტრავმა. მის შემდეგ პაციენტი მოთავსდა რეანიმაციაში.